საქართველოში ზამთრის საკურორტო სეზონი, რომელიც დაგვიანებით გაიხსნა, ფაქტობრივად დასრულებულია და ბიზნესის დიდი ნაწილის შეფასებით არც ისე სახარბიელო შედეგებით. წლის მთავარი, მოლოდინები, ფრისტაილისა და სნოუბორდის მსოფლიო ჩემპიონატს უკავშირდებოდა, თუმცა უამინდობის გამო სასტუმროების მფლობელები, როგორც ბაკურიანის, ისე გუდაურისა თუ სვანეთის მიმართულებით, ამბობენ, რომ სეზონი ფაქტობრივად ჩავარდა. რა იყო მოლოდინები და რა მაჩვენებელზე გასვლა მოხერხდა 2022-23 წლის სეზონისთვის? დეტალებზე საუბარს ინ ჯგუფის აღმასრულებელ დირექტორთან, ერეკლე კოკაიასთან ვაგრძელებთ, რომელიც ჩაგორთობა პირდაპირ ეთერში. დილამშვიდობისა ბატონო ერეკლე, მადლობა თქვენი დროისთვის. შეფასებით დავიწყოთ, როგორი იყო წელს ტურისტული სეზონი ინ ჯგუფისთვის, რა იყო მოლოდინები და რა მაჩვენებლებზე გასვლა მოახერხეთ? მოგესალმებით. ჩვენი მოლოდინები, რა თქმა უნდა, მაღალი იყო თავიდან, რომ არანაირი წინაპირობა არ არსებობდა იმისა, რომ თქვა იმ ფონზე, როდესაც ტურიზმი უკვე გამოჩანსაკების ეტაპზე არის, გამიცუდი იქნებოდა ზამთარში. თუმცა უნდა აღნიშნო, რომ წელს იყო ერთ-ერთი ყველაზე ანომალიური პერიოდი. არ გვახსოვს, როდის იყო ესე, რომ მთელი იანვრის განმავლობაში თოვლი არ მოსულიყო კავკასიონზე, მათ შორის სამთო-სათხილამურო კურორტებზე, როგორიც არის ბაკურიანი და გუდაური. ისე რომ ერთადერთი, რაც იანვარმა გადაარჩინა, ის იყო ახალი წლები. ეს ახალი წლის პირველი კვირა ყოველთვის მაღალი დატვირთულობით გამოირჩეოდა ადგილობრივების ხარჯზე, ალბათ, ხო? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძირითადად თქო ადგილობრივებიც იყვნენ და თქვა ისიც, მაგრამ იმიტომ რომ არ ჩამოდიან ისინი სასეალო, ჩამოდიან ისინი ახალი წლების აღსანიშნავად. და ახალი წლები როგორც კი მთავრდება ხოლმე, რა თქმა უნდა, თვითონი არ არის შესაბამისად არ გქონდა ხოლმე ჯავშნები. იყო ორი შემთხვევა, ერთი როდესაც უცხოელები ან აუქმებდნენ, ან გადატანას ითხოვდნენ ჯავშნებისას, და მეორე ადგილობრივი მოსახლეობა, რომელიც ჯავშნის ხოლმე რამდენიმე დღით, შეიძლება ერთი კვირით ადრე ან მაქსიმუმ ორი კვირით ადრე, და შესაბამისად რო ხედავდნენ, რომ თოვლი არ იყო, ჯავშნები შემცილებული იყო. რა თქმა უნდა, გამოსწორდა მდგომარეობა, როგორც კი თოვლი მოვიდა, განსაკუთრებით უცხო ბაკურიანში ჩემპიონატის ჩატარებამ, და პირველად იყო მთელი ბაკურიანის ისტორიის განმავლობაში, რომ ამდენი უცხოელი ვიზიტორი ყავდა კურორტს, და შესაბამისად იმედი მოგვეცა, რომ ბაკურიანი უკვე გახდება მსოფლიოში როგორც ერთ-ერთი ცნობილი სამთო-სათხილამურო კურორტი და მომავალშიც ბევრ უცხოელ დამსვენებელს მოიზიდავს. ჯამში რომ შევაჯამოთ, როგორი იყო სეზონი ბაკურიანის შემთხვევაში? ვიცით, რომ ამას გარკვეული ეფექტი ჰქონდა, ალბათ თქვენმა სასტუმრომაც იგრძნო ეს ყველაფერი, თუმცა აი სხვა ლოკაციებზე ჯამურად რა სურათი მიიღო? რა იყო მოლოდინები და ჯამში რა მაჩვენებლებზე გასვლა მოახერხეთ? დატვირთულობის რა კოეფიციენტი იყო მთელი სეზონის განმავლობაში? კი ბატონო, იანვარი როგორც გითხარით, შედარები რო უკეთესი შეიძლება ყოფილიყო, რა თქმა უნდა, მან დაკავებულობა დაახლოებით 60%-ამდე დავიდა, ცოტა მეტიც იყო, თუმცა მოლოდინი იყო იანვრის დაახლოებით 80%-ან მეტი. საბედიეროდ აი ამ შედეგს მივახცეთ უკვე თებერვალში, 80%-ს გადააჭარბა დაკავებულობა, შეიძლება იყო ხოლმე 100%-იანი დაკავებულობაც განსაკუთრებით ბაკურიანში. და როგორც კი თქვა, სეზონი დამთავრდა და უკვე ამიდებით უკან წამოვიდა. ეს არის მარტის მეორე ნახევარი. მარტის მეორე ნახევრიდან დაკავებულობა ისევ 60%-ზე დაეცა და უკვე წამოვიდა. ფასები როგორ შეიცვალა წელს და თუ მოგიწიათ ალბათ გაზრდა მიმდინარე სეზონისთვის, რა არის საშუალო ღირებულება? ფასები შაშანეთის შედარებით, რა თქმა უნდა, გაზრდილი არის პირველ რიგში, იმიტომ რომ თვითღირებულება არის საგრძნობლად გაზრდილი, და მეორე, იმიტომ რომ მოთხოვნაც შესაბამისად მაღალი იყო. შესაბამისად ფასები გაზრდილი იყო დაახლოებით 20-30%, ჩაშენეთის შედარებით, და ოდნავ გაზრდილი იყო, რა თქმა უნდა, 2019 წლის მაჩვენებელთან შედარებითაც, რა თქმა უნდა, და დაახლოებით საშუალო ფასი მერყეობდა 300-დან 500 ლარამდე დღეში. თქვით, რომ ადგილობრივების წელი გაზრდილი იყო წინას ახალწოდ, და მინდა რომ მკითხოთ იმ ჩემპიონატის ფარგლებს გარეთაც, ვთქვათ, ვისაც მასპინძლობდით სხვადასხვა ქვეყნებიდან, ამის გარდა ზოგადად სეზონზე ვისთვის იყო საინტერესო წელს საქართველოს ზამთრის კურორტები, რომელი ქვეყნებიდან ყავდა დამსვენებლები და ამ მიმართულებით თუ ქონდა რაიმე ტიპის ცვლილება წინას წლებთან შედარებით? სამთო კურორტები ძირითადად იყოფა ხოლმე გუდაური არის უფრო პოპულარული უცხოელ დამსვენებლებს შორის, ბაკურიანში ძირითადად ლიდერობენ ხოლმე ჭარბობენ რაოდენობით ადგილობრივი დამსვენებლები, თუმცა როგორც აღნიშნე, პირველად იყო რომ ამდენი უცხოელი ჩამოვიდა ბაკურიანში, და ჩვენ მაგალითად ბაკურიანში უმასპინძლეთ 16-ამდე ქვეყნის წარმომადგენელს, მათ შორის ერთ ქვეყნები იყო, რომელიც საქართველოში ხშირად არ სტუმრობა, არ ჩამოდიან ხოლმე სტუმრები იქიდან.
ეს ქვეყნები კონკრეტული ჩემპიონატის დროს, თუმცა ჩემპიონატის დაწყებამდე და დაწყების შემდეგაც საინტერესო ალბათ როგორი იყო, რამდენად დიდი იყო თქვათ რეგიონის ქვეყნების წილი, იგივე ადგილობრივი რუსი მიგრანტების წილი და ასე შემდეგ. რუსი მიგრანტები ბევრი მაინდამაინც ძალიან ბევრი იყვნენ, არ იყვნენ ბევრი, უფრო მეტად იყვნენ, კლავ ის ქვეყნები რაც აქამდე მოდიოდა, ეს იყო ისრაელი, იყო არაბული ქვეყნები, სამოსული ქვეყნებიც საბედნიერ იყო თქვა ევროპული ქვეყნებიდან, განსაკუთრებით ბალტიისპირეთის ქვეყნებიდან. საკმაოდ ბევრი იყო რაღაცა პერიოდის განმავლობაში, როდესაც ჩარტერ რეისი არსებობდა, ტაილანდური ჯგუფები და სამწუხაროდ აი ძალიან ისეთი ბაზარი არის ტაილანდი, რომელიც ნებისმიერ დროს, როგორც კი ჩარტერ რეისი ინიშნება, მაშინვე მოდიან და თუ უქმდება, რა თქმა უნდა, ხრება ხოლმე ჯგუფებიც. ამიტომ თუ მოთხოვნა არის და მოთხოვნა აშკარად არის, კარგი იქნება თუ ამ ჩარტერ რეისებს დავამატებთ ხოლმე და უფრო მეტ ტურისტს შემოვიყვანთ უკვე სხვა ახალი ბაზრებიდან, იმიტომ რომ ხედავთ რამდენად მნიშვნელოვანია, როდესაც ბაზარი დივერსიფიცირებულია ხოლმე. ხო, ტაილანდი იყო ერთ-ერთი, რომელზეც ხოთაშორის სვანეთის მიმართულებაც ძალიან აქტიურად ლაპარაკობდა წელს, როგორც ერთ-ერთი ყველაზე მზარდი რაოდენობა, რაც წინა წლებში არ იყო გამოკვეთილი. მთავარი პრობლემა, ბატონ ერეკლე, რა იყო წელს? ჩვენ საუბრობდით სეზონის დასაწყისში, რომ ბაკურიანს იგივე ძალიან ბევრი პრობლემა აქვს, მათ შორის პარკირების კუთხით, გენგეგის მიმართულებით, რაც აფერხებს სტუმრების მიღებას და სრულფასოვნად განთავსებას. რა არის მთავარი გამოწვევა ზამთრის კურორტებისთვის, რომელიც სახელმწიფო დონეზე ბიზნესთან ერთად და საზოგადოებასთან ერთად მოგვარებას და გადაწყვეტებს საჭიროებს? გამოწვევები ყოველწელს არის ხოლმე, თუმცა მათი მოგვარება შესაძლებელია, თუმცა იყო განსხვავებული კატეგორიის გამოწვევები. წელს მაგალითად ვიტყოდი, რომ თავარი გამოწვევა, რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურის ნაწილში გადის, ესეც არის ხელოვნური გათვალიანება. ჩვენ გვეგონა, რომ ყოველ შემთხვევაში, როდესაც ამხელა თანხაიდება ამხელა ჯანადგარებში, იმედი გვაქვს, რომ რაღაცა სტაბილურობას მაინც შეძენს ხოლმე ეს კურორტებს, იმიტომ რომ ყოველთვის წინასწარ ვყიდით ხოლმე ჩვენ სასტუმროში ოთახებს და ცოტა რთულია ხოლმე, როცა პარტნიორი გეკითხება ხოლმე, როდის გაიხსნება სეზონი და პასუხი არასდროს არ დაგაქვს, იმიტომ რომ წევანდელმა გამოცდილებმა საჩვენა, რომ არასდროს არ ვიცით და არ ვართ ყოველთვის ვართ დამოკიდებული ბუნებაზე და ესეც, რა თქმა უნდა, 21 საუკუნეში არ არის საკმარისი. თუ ამხელა ფულს ვდებთ ტექნიკაში, მაშინ კარგი იქნება, თუ მას გამოვიხდით. რა თქმა უნდა, უკვე მეორე წელს ყოველ შემთხვევაში მეორე პლანზე გადმოვიდა ინფრასტრუქტურა, როგორც არის გზები. ხშირად არის ხოლმე, რომ განსაკუთრებით გუდაურში, როდესაც დიდ ცოლობა მოდის ხოლმე, ვიცი წინასწარ ყოველ წელს არის ხოლმე შემთხვევები, რომ ცოლობა იქნება და არის ხოლმე პერიოდი, როდესაც იკეტება გზები. წელს უბრალოდ ნაკლებად იყო ეს პრობლემა. უთავლობის გამო ისევ და ისევ. ვიყო ხოლმე, რომ აი ესე იმუშაოს კურორტებმა, გასაგებია თოლი მოვა, რა თქმა უნდა, მოვიდეს კი. არა, ამან არ უნდა შეაფერხოს ხოლმე ტრანსპორტი. და რა თქმა უნდა, პარკინგი დიდი პრობლემა არის, მანქანების გაჩერება ბაკურიანში, იმიტომ რომ როგორც გითხარით, იქ დამსვენებლებს შორის უმრავლესობა არის ადგილობრივი და ყველა თავისი კერძო ავტომობილით გადაადგილდება და შესაბამისად კარგი იქნება ამ მიმართულებით, თუ დაიმატება ერთის ხვი ტრანსპორტი და მეორე სხვა, რა თქმა უნდა, ყველა ტრანსპორტს ვერ დაიწყოს უბრალოდ ფიზიკურად. ძალიან პატარა არის ბაკურიანი და მოსახლეობა ძალიან დიდი არის, როდესაც კურორტებზე ამოდიან ხოლმე ზამთარში. ამიტომ უკვე არაერთხელ იყო ეს მიმართულება, ეს არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის ამოქმედება, რომელიც და მართლა მუშაობდა, ესე უფასოდ დადის ხოლმე სხვადასხვა საბაგიროებ თან და რაც რა თქმა უნდა დიდი კომფორტი არის დამსვენებლებისთვის და თვითონ ბიზნესებისთვისაც. საუბრის ბოლოს მინდა კითხოთ, ეგან ახსენეთ, რომ ძალიან ბევრი ქვეყნიდან იყო ისეთებიდანაც ჩამოსულები წელს ბაკურიანში, რომელიც აქამდე არ სტუმრობდნენ. რამდენად სწორად და კარგად გავართვით თავი ჩემპიონატს, რამდენად შეიძლება ველოდოთ მომდევნო წლებში ამ ადამიანებს, თუნდაც ამ მიზნით, არ ვიცი, სპორტსმენების ვარჯიშის იქნება თუ რაღაცა ამ მიმართულებით, რომ დაიკავოს ბაკურიანმა რაღაცა თავისი ნიშა. საბედნიეროდ ყველა სტუმარი, რომელიც გამოკითხე და ჩვენ, რა თქმა უნდა, კერძო სექტორის წელიწადის ბილდით, რომ ისინი მოგვეხიბლა, თავის სამაცილობდა, რომ კვალიფიკაციები დარჩენილიყვნენ ჩემპიონები, ყველანი კვალიფიკაციები წავიდნენ, მათ შორის არაერთი გაშუქება იყო საერთაშორისო მედიაში და ეს ხელოვანია. საბედნიეროდ საკმაოდ კარგი შეფასება მიიღო საქართველოს მხრიდან და ეს, რა თქმა უნდა, მეც გავინაურები, ეს ძალიან მადლობა. თავარი არის, რომ რა თქმა უნდა, შეხედე, ერთი არის, რომ ერთხელ გაშუქდება კურორტი და ეს ძალიან კარგი პრინციპი იყო იმისთვის, რომ ბაკურიანის პოპულარიზაცია მოგვეხდინა. და გავაგრძელოთ ეს აქტიურობა, მათ შორის საინფორმაციო მიმართულებით. მადლობა ბატონო ერაკლი. კი ბატონო, ეს უნდა იყოს ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი ზამთრის კურორტების განვითარების და აგრეთვე ტურისტული. მადლობა. ერეკლე კოკაია. ერეკლე კოკაია, ინჯგუფის აღმასრულებელი დირექტორი, პასუხობდა საქმიანი დილის კითხვებს.